Spetsoperatsie bis serie sahamtsipo usaptqobis samsakhuris qopili magalchinos nis tsinaagmdeg dakavebulia soso gogashvili sahamtsipo usaptqobis samsakhuris uprosis qopili moadgilis dakavebis operatsia mis satskhorobel salxshi chatarda kadrebs sotsialur kselshi qopili magalchinos nis ojakhi avtseleps spetsoperatsia moviqo grigol iluashvilma shekhedet ra khteba chem saxtat bavshi isterikashi chamivarda შეხედეთ რა ხდება ტერორისტები გარეთ აყავთ რომელიც ჩვენ ლიკვიდაციას აპირებდნენ და ესენი ნახე გვიმისდებენ აი ახლა განა გავაღე ბავშვისტები კაც სასწრაფო მოვიდეს და ისე აუცილებლად აუცილებლად ხალხო ნახე რა ხდება ბავშვისტერიკაში ჩამივარდა გავაღები რა გავაღები გებსესო ბავშვი მე დედა ბავში რა დღეს შევყავს Vai me de dar a sacete me, credor a sa, ara peri ara salat mas, bazare salat, bazare salat, bazare salat, gazmiye. Gogashvili dakavebis shemdeg Gonioshi gachkhrikes misi shvilis sakhlits Nino Gogashvilma sagamodziobo ghonisdziebebi mobiluri telefonit gadaigo. Kadrebis mikhedvit mas ert-erti samartaldamtsveli chkhrikis ganachens atsnobs da eubneba rom chkhreka sisqlis samartlis kodeksis 157-17 mukhlis me4 natselit mimdinare gamodziobis farglebshi mimdinareobs. Aghnishnuli mukhli piradi tskhovrebis amsakhveli informatsiis am personaluri monatsemebis khelqopas itvalistsinebs. Catolicii nu sunt cartoși, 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 Sahlits, debari, akadaka. Sagamodzie bohonistie bebi chatarda tbilisshi, tsagarelis kuchazem, debare binashits, sadats misi meore shvili Nika Gogashvili tskhovrobs. Politsiam gachkhrika Gogashvilis mtsgholis sakhlits, aseve sastumros sighnakhshi. Chkhrekisas samartaldamtsvelebma sakhlebidan mobiluri telefonebi, kompyuterebi, mekhsierebis baratebi da sva elektronuli moqobilobebi tsaigres. Soso Gogashvilis shvili varaudobs, rom mamamisis dakaveba 2021 tsels gavtselebul susis ილებს უკავშირდება ნიკა გოგაშვილის თქმით ბრალდებები აბსურდულია აბსურდული ბრალი თურმე 2021 წელს რო რაღაც აუდიო ჩანაწერები გავრცელდა მაშინ მამაჩემი იყო ვერა ივანიშვილზე არ ვიცი ზუსტად თურმე აი როგორი მიზეზი ის აი როგორი მიზეზი არის იცით რა აი ალბათ ბოლოს კენედის კვლობასაც დააბრალე მამაჩემს რო სოსო იქით აი ეძებდნენ რაღაცა მასალებს ჩვენთან სახში თითქოს რავი რა გვაქვს კამერები მე რასაც უყურებდი თითქოს აზიანებდნენ გარეთ ვინც იყვნენ ოღონდ რატო არ ვიცი ოჯახი ამტკიცებს იმასაც რომ სპეცოპერაციის შედეგად სოსო გოგაშვილს იარაღი ჩაუდეს შემიძლია პატრიარქთანაც მივიდე ხატების წინაც დავიფიცო და ბიბლიაზე ჩვენ ვართ მორწმუნე ოჯახი ეგეთი რამე არ ყოფილა იმიტომ გაუკეთეს ეს ყველაფერი რომ სხვანაირად ვერ მოედავნენ არ ქონდათ სხვა საფუძველი რომ გოგაშვილი გაეფუჭები და 4-5 თვის წინ თუ არ ვწდები ეპისკოპოსი მეუფე იაკობი იყო ჩვენთან მოსული და მეც აქ ვიჯე აი ვიჯე ზუსტად არა 4 თუ 5 თვის წინ რა და მაშინ მეუნებოდა მეუფე იაკობი მეო ის ჩემ მეუღლეს ეუნებოდა ისაოთ შენზეო იგეგმება ლიკვიდაცია და შენს ოჯახზეო და ესო მოდისო ღარიბაშვილი ლილუაშვილიო და ივანიშვილიო აი ესეთი აი სამი გვარი დაასახელა და ეხლა მე ვწმუნდები რომ ნამდვილად ის ვერ მოხერხდა რომ ჩვენი ლიკვიდაცია რა ესე ჩავეცხრილეთ მაგრამ რაც წუხელ მოხდა ის იყო ჩემთვის ლიკვიდაცია. დაკავებამდე რამდენიმე საათით ადრე სოსო გოგაშვილმა სოციალურ ქსელში დაწერა რომ 2021 წლის არჩევნების გაყალბების მტკიცებულებები ჰქონდა რომლებიც შესაბამის ორგანიზაციას გადასცა. მისი შვილის თქმით ყველა მასალა დიპლომატიურ კორპუსსაც მიეწოდა. რამდენიმე დღის წინ კი გია გაჩეჩილაძემ აუდიო ჩანაწერი გაავრცელა რომელიც მთავარი არხის ჟურნალისტების ფარული მიყურადებით იყო მოპოვებული. აღნიშნულ აუდიო ჩანაწერში საუბარი იყო სოსო
ოსო გოგაშულზეც. 2021 წლის ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნების მიმდინარეობისას დამატებით გამოვლინდა და მოპოვებული იქნა ძალიან ბევრი მტკიცებულება იმისა, თუ როგორ ყალბდება არჩევნები და როგორ კპარავენ თქვენ საკუთარ ხმებს. დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, ჩემთვის მანამდე ცნობილი იყო და ხელმისაწვდომიც. ამ კონკრეტულ არჩევნებში მე უშუალოდ დავეჯახე ბინძურ სისტემას, საიდანაც გამოვედი მეორე მხრიდან. დიდი ფიქრის შემდეგ გავრისკე და გადავწყვიტე ეს სამუდამოდ დამემთავრებინა. გადავწყვიტე და მოვემზადე ფსიქოლოგიურად, მორალურად და ფიზიკურადაც, რომ მეც მეგო პასუხი კანონის წინაშე ყველაფერ იმაზე, რა უკანონობის მონაწილეც იქამდე გავხდი. ჩავატარე მთელი რიგი შეხვედრები როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, დიპკორპუსთან, საერთაშორისო მისიებთან, არასამთავრობოებთან, მედიასთან და ასე შემდეგ. არ დაგიმალავთ და ადამიანები, რომლებიც მისმენდნენ და ნახულობდნენ, ჩემს მიერ წარმოდგენილ მტკიცებულებებს იყვნენ შოკირებულნი ნანახით. ნახეს ის, რაც არ უნახავთ და მხოლოდ ყურმოკვრით ამ მტკიცებულებების გარეშე მოუსმენიათ. ყველა შესაბამის ორგანიზაციას გადავეცით ჩემს ხელთ არსებული ყველა მტკიცებულება არჩევნების გაყალბების მთლიანი სტრუქტურის შესახებ. ასევე დავაკავშირე სხვა თვითმხილველები და მოწმეები, როგორც მედიას, ასევე სხვა ორგანიზაციები. 2021 წლის შემოდგომაზე, ვისაც გახსოვთ, მედია საშუალებებმა გააშუქეს არჩევნების გაყალბების ფაქტები ნაწილობრივ. სავარაუდოდ ეს უკანონო მიყურადების შედეგად მოპოვებული ჩანაწერის ნაწილი ასახავდა ერთ-ერთი სიუჟეტის მომზადების პროცესს. ეს რატომ გააკეთეთ? რაღაცა მაგჭრათ? ეგრეთ წოდებულო ქოცებო, კარგად წაიკითხეთ ეს ტექსტი და ჩანიშნეთ თათბირი ონლაინ იმასთან, თორემ სხვა არაფერი აღარ გიშველით. ბოლო ორი დღეა ქვეყანა ალაპარაკეთ ჩემთვის კარგად ნაცნობი თქვენი პრაქტიკის, ტიპიური გრუსული სცენარის გარშემო. მაგის მეტი რა გიკეთებია და რის მომსწრე აღარ ვარ, მაგრამ რაღაც ნაჩქარევად ხომ არ გამოგივიდათ? მე არ მიყურებია და როგორც გადმომცეს ჩემმა მეგობრებმა, ზუსტად ვიცი რა სიბინძურეს ხარშავთ. აქამდე თქვენს მიერ გაფუჭებული და აქოთებული ძალიან ბევრი საქმე შემატენეთ. ახლა ის ძველიც დაგიბრუნდებათ, მისხალ ყველას, დიდსაც და პატარასაც. თქვენ თქვენი წილი და ამ ახალ მოხარშულ სიმყრალესაც ვეღარ შემტენით მე. ხომ მიწამებთ უკვე ამდენი წელია ოჯახის წევრებს და ხომ შეიწირეთ მათი ჯანმრთელობა, მაგრამ ჩემი 10 წლის პეტრეს თმის გაჭაღარავებას უკვე აღარ გაპატიებთ. თქვენ უბინძურესებო, აბა მიდით, იმოქმედეთ გელოდებით. დიპლომატიურ კორპუსს აქვს ყველაფერი თავიდან ბოლომდე, რასაც ოსო ანონსებდა, ყველაფერი აქვს, ყველა, ამ რა ქვია, ევროკავშირისას და ამერიკისას თავიდან ბოლომდე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში უწყების ყოფილი მაღალჩინოსნის სოსო გოგაშვილის დაკავების შესახებ პირველი განმარტება უკვე გაკეთდა. სუსში ამბობენ, რომ გოგაშვილის სახლში ჩხრეკის ოპერაცია მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარდა. საქმე ეხება არა ახალ, არამედ მიმდინარე სისხლის სამართლის გამოძიებას. სხვა დეტალებს უსაფრთხოების სამსახური არ ავრცელებს. სოსო გოგაშვილმა ქართული ოცნება 2020 წლის ოქტომბერში დატოვა. ის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილედ 2015-2018 წლებში მუშაობდა. 2014 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციის უფროსი იყო. გოგაშვილი ხელმძღვანელობდა პანკისის ხეობაში ჩატარებულ სპეცოპერაციას, რა დროსაც 19 წლის თემირლან მაჩალიკაშვილი მოკლეს. სოსო გოგაშვილის სახალხო დამცველის წარმომადგენელმა მოინახულა და დაადასტურა, რომ მას ფიზიკური დაზიანებები აღენიშნება. ეგრეთ წოდებული მოდულის შენობა ქეთევან ხვედელიანმა ცოტა ხნის წინ დატოვა და, როგორც მედიასთან აღნიშნა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილ მაღალჩინოსანს სავარაუდოდ დაკავების დროს მიღებული აქვს სახის ზურგისა და მუხლის არეში დაზიანებები. მისივე თქმით, გოგაშვილი აცხადებს, რომ მას ორი იარაღი ჩხრეკის დროს ჩაუდეს. აღენიშნება შეშუპება სახის არეში, ხელის მტევნებზე და ფეხებზე აქვს ილურჯები. სახალხო დამცველის აპარატი ესაუბრა მის ოჯახის წარმომადგენლებს, ოჯახის წევრებს და, როგორც ვიცით, უკვე მიმართავენ საგამოძიებო სამსახურს. ხალხთან დაკავშირებით ესე კონკრეტულად არ გვისაუბრია. თვითონ ამბობს, რომ არ ქონდა ინფორმაცია, რომ იგეგმებოდა მისი დაკავება, შეტყობინება არ ყოფილა მის მიმართ გაკეთებული და შესაბამისად არ ელოდებოდა მსგავსი სახის სპეცოპერაცია თუ ინიშნებოდა. ყველამ გაიგეთ, სპეცოპერაცია მომიწყო გრიგოლ ილუაშვილმა. სოსო გოგაშვილის წინააღმდეგ სადამსჯელო ოპერაცია მას შემდეგ დაიგეგმა, რაც მან ხელისუფლების მხილება გადაწყვიტა. ასე აფასებს ოპოზიცია ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავებას. ოპოზიციურ სპექტრში ამბობენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე სოსო გოგაშვილი იმ დანაშაულებრივი სისტემის ნაწილია, რაც ქართულმა ოცნებამ შექმნა. ოპოზიცია საგამოძიებო უწყებისგან დამატებით განმარტებებს ელოდება. ადამიანის დაკავება, რომელიც შეეძლო ძალიან მარტივ დიოლად, დღისით, მზისით, დაბარებით, ყოველგვარი ექსცესების გარეშე, მიზანმიმართულად,
ღამით შეუვარდნენ სახლში და ეს იყო ჩვენება, კიდე ერთხელ გავიმეორებ, მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თანაგუნდელებისთვის, რომ ისინიც ასე დაიჯებიან. ეს არის უბრალოდ პირადი ანგარიშწორება იმ ადამიანების მიმართ, ვინც აპირებს რეჟიმის მხილებას. შესაბამისად, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, მაგრამ ქართულმა ოცნებამ უნდა იცოდეს, რომ ნაპრალს ასე ბრუტალური მოქმედებებით ვერ შეაჩერებს. ბატონი გოგაშვილი არის დანაშაულებრივი სისტემის ნაწილი, რაც შეხვნა ქართულმა ოცნებამ. Მე ვფიქრობ, ყველაზე მწვავედ, ყველაზე მტკივნეულად ქართულმა ოცნებამ მიიღო მისი ბოლო განცხადება არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. ზუსტად აი ამ ძალმომრეობაზე, უკანონობაზე დგას ხელისუფლება და ეს იყო, ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული მომენტი, იმიტომ რომ ზუსტად იმის მხილება დაიწყო გოგაშვილმა, რასაც დგას ქართული ოცნება და რატომაც არ უნდა იყვნენ ისინი ხელისუფლებაში. Soso Gogashvili's dakavebis fakts sapaseben umravlesobashits martveli gundis ganchadebit fakti konkretul sakmes ekheba da Soso Gogashvili's dakavebis sapudzveli mukharat berag ikmeba kartul otsnebashi irtsmunebian rom qopili magalchinosnis dakaveba sotsialur kselshi mis mier gamokveqnebul status sar ukavshirdeba tveni qopili magalchinosnis dakaveba randomats mark informatsia susma gaaketa ukve ganchadeba tavari sarso qola normis datsvit aris sasamartlos nebartvit sasamart ლოს განჩინების საფუძველზე არის ჩხრეკა ჩატარებული თორცდები დაკავებას და შესაბამისად მე უკვე ჩვენ ნახავთ რა რასთან მქონდა საქმე. ბოლო წლებია სულ რაღაცას გვემუქრება, ხან რაღაცას დებს, ხან და მაშინვე აიყვანთ. Თუ ეს არის საფუძველი აყვანა. ჩათვალა შესაბამისად უწყვებამ რომ ეხლა დრო არის რომ მიმართოს სასამართლოს და შესაბამისად ჩხრეკა დაკავება. Გამოუცხადებს თუ არა მართველი პარტია ბოიკოტს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, ეს ცნობილი ორ შაბათს გახდება. რიგარე შესესიების გამართვის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. საულმე ზურაბიშვილმა ოპოზიციის მოთხოვნა გაითვალისწინა და 18 ივლისიდან რიგარე შესესიების მოწვევის განკარგულება გასცა. ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას მალევე უპასუხა ქართულმა ოცნება. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ოპოზიციის პოლიტიკურ შოუში მონაწილეობის მიღებას არ აპირებენ. იმისათვის, რომ რიგარე შესესია გაიხსნას და სხდომა დაიწყოს, საპარლამენტო დარბაზში მინიმუმ 76 დეპუტატი უნდა იყოს. ეს არის უბრალოდ ცდელობა რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, კიდევ ერთხელ რაღაც შოუს დაამსგავსოს, შოუს ელემენტები შეიტანონ და რაღაც დაძაბონ თემა. რატო თქმნიან დაძაბულობას? არ გამოუვათ და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ჩვენ ხარს არ დაუჭერთ სამწუხაროა, მაგრამ პრეზიდენტიც ჩაითრიეს ამ თამაშობებში. Da, ეს როგორც წესი არ თავდება ხოლმე კარგად ოპოზიციისთვის და მათ შორის პრეზიდენტისთვის, ხო? Მე რჩებიან აი ესეთი თამაშგარე მდგომარეობაში. Ერთი კანონპროექტი წარმოადგენ 12 პუნქტია, რომელიც მიიღეს ან მონაწილეობა მიიღეს ან გაამზადეს. ბუნებაში არ არსებობს. Და ეხლა იმან ჭიჭე ვაშაძემ და მისმა ჯგუფელებმა რაღაც მიკროფონი რომ მოენატრათ, ეთყობა არც და არეპატიჟებიან და ეხლა ამის გამო ჩვენ ეხლა აქ შოუ მოვაწყობინოთ, ამ შოუში ჩვენ მონაწილეობას არ ვაპირებთ. Მართველი გუნდისგან განსხვავებით პრეზიდენტის გადაწყვეტილებას მიესალმება ოპოზიცია. Ამბობენ, რომ საულმე ზურაბიშვილის განაცხადი დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯია. საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება, ანტიკორუფციული ორგანოს შექმნა და სასამართლოს შესახებ კანონში ცვლილება. ეს ის საკითხებია, რომელთა განხილვაც რიგარეშე სესიაზე იმ 46 ოპოზიციონერ დეპუტატსურს, რომლებმაც პრეზიდენტ საგანგებო სხდომის ჩანიშვნის მოთხოვნით მიმართეს. რაც შეეხება ხელისუფლების უარს, ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართული ოცნების ბოიკოტით საზოგადოება ნაცვლად ხედავს თუ ვისურს ევროკავშირში გაწევრიანება. ზაფხულში არდადეგებზე მივდივარ, დასვენება გვინდა, პარლამენტი არ შევიკრიბებით, ან პარლამენტის ხდომა არის თურმე შოუ, არ ვიცი, ეს მხოლოდ ქართულ ოცნებას შეიძლება მოუდეს თავში აზრად, მით უმეტეს იმ პირობებში, როცა 12 პუნქტი შესაძლებელი გვაქვს და ამ პუნქტების დიდი ნაწილი სწორედ პარლამენტის გასაკეთებელია, იგივე მართსაჯულებასთან დაკავშირებით, იგივე საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ნაცვლად იმისა, რომ ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობდეთ, მხოლოდ ეს 12 პუნქტი სწრაფად შესრულდეს, იმიტომ რომ ჩვენს ევროპულ მომავალს, ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას ჭირდება. ეს ყველაფერი ქართულ ოცნებას ამას რომ ჩვენ ამაში მონაწილეობას არ მივიღებთ. პრეზიდენტმა ეს ტესტი ჩააბარა, ამჯერად მან მოიწვია, მიხვდა ამის აუცილებლობას. ქართული ოცნებისგან ჩვენ ორ შაბათს ვნახავთ საბოლოო პასუხს, თუმცა უკვე განაცხადეს და შოუ უწოდეს. ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული ოცნების დეპუტატების სესიას, რომელიც სასესიო სხდომისაგან, კომიტეტების სხდომისაგან და სამუშაო პროცესისგან შედგება, უწოდებენ შოუს. კიდევ ერთი დასტური, რომ ეს ხალხი საქართველოს პარლამენტში დეპუტატების ადგილს არ უნდა იკავებდნენ.
Sa parlamento opoziția mrigari șeshdomis motkhovnit sakartvelos prezidents 13 ivlis mimarta. Prezidentma Zurabishvilma sagangebo shdomis moțvebis gankargvuleba gushin gamosca da is parlamentis ukve gadaugzavna. Ucraina și Gmirulat Dagupoli Cartoli Mebrzoli Kaha Gogoli Sakartolo și Chamua Suenes Aeroport și Cartoli Jaris Kacestuis, Patevis Misageba Dojahis Eurobi Megobrebi Rigiti Mokala Kebida, opozicionari politico Sebi Unen Shekrebili, Kaha Gogoli Luganskis Olkshi Ibzoda, Is Ativlis Kamteni Isas, Rusi Okupantebis Sahaero Tavdas Masem Sorpla, Adgulze Dashaudnen, Ucraina li Jaris Kacebits, Ucraina și Rusetis Samhedru Agresia Sukwe, Chidmeti Kartoli. Toli mebzoli emsxorbla. Omisa 43 dghe Ukrainashi Rusetis samkhedro agresiis msxorbli klav mshvidobiani mosakhleoba. Guyan ghamit aseve dghes dilidan daibomba khalaki Dnipro. Gardaitsvales 3 adamiani 15 ki dashavda. Rusebma saraketo ierishi miitanes Odessazets. Shedegad ert-ert saqobs setsqli gauchnda. Saraketo dartqma ganxortsilda Kharkovis olkis khalak Chugoevshi. Msxorbli akats mshvidobiani mosakhleoba. Satskhorobeli sakhlebi ganadgurda Nikopolshits. Rusuli dzalebis dabombvas adamiani emsxorbla. Dagupulebi da dashavebulebi nangrevebidan am dromde amoqavt. Ya stala. Ya poniala, sho shto tuzhe ne tak. Utsnauri khmebi iqo, miuqdi rom ragats saptxe guiakhlovdeboda. Utseb saqshi qvela shusha chaimskhra. Apetkebis zalom dzirs damagdo. Sashineli khma iqo. Საერთო საცხოვრებელში ყველა შუშა ჩაიმსხვრა. Დიდი ხანი შენობიდან ვერ გამოვდიოდი მეშინო და გარეთ რომ გამოვედი ჩვენი მეზობელი ქალი სისხლის გუბეში იწვა. Დაიჭრა და კლინიკაში გადაიყვანეს. Субботнее утро в Одессе. Варвары нанесли ракетный удар. Барбаросებმა დღეს შეტევა მიიტანეს სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე, სახანძრო და სამაშველო სამსახურები აფეთქებების პირველივე წუთებიდან ადგილზე არიან. Დაღუპულებისა და დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ამ ეტაპზე არ გვაქვს. Oficialuri Kievis snobit Rusetis samokhalako obyekteps mizan mimartulat. Kveqanashi panikisa da dadzabulobis shesaknelad bombavs. Ukrainis tavdatsvis saministros informatsiit rusuli saraketo tavdasxmebis 70% soret Ukrainis mshvidobian mokhalakebze da khalakebze khortsildeba. Rossiyski okupanti prodolzhuyut zadovat raketnykh udariv po civilnych obyektakh. Severskis mimartulebit mterma chveni jaris pozitsiebze ierishebi miitana. Kharkovis mimartulebit ki mteri tsdilobs aghkvetos chveni jarebis tsinsva. Mterma sahaero ierishebi miitana Donetskis mimartulebitats chvenma damtsvelebma okupantebis sheteva tsarmatebit moigeries. Datqovebuli khonebis zghvit gatanis miznit rusi okupantebi tsdiloben aghadginon sazghuo portebis aktivoba Azovis zghvis sanapiroze Ukrainis territoriaze arsebul obyektebze saraketo dartqmebis მზადყოფნაშია მაღალი სიზუსტის იარაღის სამი მატარებელი ჩვენ გვჯერა უკრაინის შეიარაღებული ძალების ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ ისნევ артиლერიისკი ოპს სხვთა რაოდენობა გაიზარდა ქალაქ ვინიცაში რომელიც ორი დღის წინ დაიბომბა დღეს დილით კლინიკაში გარდაიცვალა ქალი რომელმაც სხეულის 85%-იანი დამწვრობა მიიღო კლინიკებში რჩება 68 დაშავებული მათგან 4 ბავშვია თოსანი რაკეტა რუსებმა ქალაქის მიმართულებით ორი დღის წინ გაუშვეს სამი თითოეული 450 კილოგრამიანი მასის საბრძოლო კობინების დეტონაციის შედეგად ვინიცის ქუჩებსა და შენობებში 24 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა, მათ შორის 3 მცირეწლოვანი ბავშვი, მათგან ერთ-ერთს დედა საბავშვო ეტლით ასეირნებდა. Нас 15 пациентів. ჩვენს კლინიკაში ახლა 15 პაციენტია, 4 კრიტიკულ მდგომარეობაშია. პაციენტებს შორის 3 ბავშვია. პაციენტები კლინიკაში შიდა ორგანოების დაზიანებით, მოტეხილობებით და დამწრობით მოიყვანეს. Тканин, переломы. Შვიდობიანი მოქალაქეების ხოცვისა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განადგურების გამო რუსული საზოგადოება დასახიჩრებული იქნება თაობების განმავლობაში. შესაბამისი განცხადება უკრაინის პრეზიდენტმა მორიგ ვიდეო მიმართვაში გააკეთა. Мы таких слив в нормальной людской мове. ახლა როცა ამ მიმართვას წერ ჩვენი სახელმწიფოს თითქმის მთელს ტერიტორიაზე საჰაერო განგაშია. Არის წინასწარი ინფორმაცია თავდასხმების შესახებ დნიპრო კრემენჩუკი კიევის რეგიონი. Ქთხოვთ,
nu ugulebel gopt sahaero tavdeskhmis signalebs akhla ratkma unda mivalt im dgemde rotsa rusuli terroris sheudzlebeli gaxdeba magram amas jer kidev dro sjirdeba chven jer kidev unda vibzolot normalur adamianur enashi ar arsebobs isetis sitqvebi romlebits daakhasiatebs ram dgomareobamdets degradirda rusuli sakhmtsipo es aris ormagi danashauli gaanadguron pedagogiuri institutebi nikolaevshi rom ar iqos saganmanatveblo daceseuleba da pedagogebi ver asavlitnen magram teroristebs ar khondet იმედი რომ ეს მათ რაიმეს მისცემს ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ ყველაფერს რაც მათ დაანგრიეს რაც მთავარია ჩვენ შევინარჩუნებთ ჩვენს ადამიანობას და ცივილიზებულობას რუსული საზოგადოება ამდენი მკვლელითა და ჯალათით თაობების განმავლობაში დარჩება დასახიჩრებული თანაც საკუთარი ბრალის გამო რუსებმა უკრაინაში 23300 მეტი ომის დანაშაული ჩაიდინეს. უკრაინის გენერალური პროკურატურის ცნობით დაფიქსირდა 11270 დანაშაული ეროვნული უსაფრთხოების წინააღმდეგაც. ამავე ინფორმაციით რუსმა ოკუპანტებმა უკრაინაში შეჭრის დაწყების დღიდან 253 ბავშვი მოკლეს, დაშავდა 262-ზე მეტი. საქართველოს თავდაცვის ძალების მეორე ქვევითი ბრიგადა 30 წლისაა. ბრიგადის იუბილესთან დაკავშირებით საზეიმო ცერემონიალი სენაკის სამხედრო ბაზის სამწყობრო მოედანზე გაიმართა. ქვედანაყოფის პირად შემადგენლობას ბრიგადის დაარსების დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძემ მიულოცა. საიუბილეო ღონისძიებაზე სამხედრო მომსახურეებს უწყებრივი მედლები და საშტატო იარაღი გადაეცათ. საზეიმო ღონისძიების ფარგლებში სპორტული აქტივობებიც გაიმართა, რომელშიც ამერიკის შეერთებული შტატების არმიის მეოთხე უსაფრთხოების ძალების მხარდამჭერი ბრიგადისა და მეორე ქვეითი ბრიგადის სამხედროებმა მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიება საწვრთნელ ველზე თავდაცვაზე ორიენტირებული საჩვენებელი სწავლებით გაგრძელდა. მეორე ქვეითი ბრიგადა თავისი ისტორიის განმავლობაში გმირულად იცავდა საქართველოს თავისუფლებას, ტერიტორიულ მთლიანობასა და მსოფლიო მშვიდობას. ამ ბრძოლაში ბრიგადის მრავალი მებრძოლი გმირულად დაიღუპა. მინდა ქედი მოვიხარო დაღუპული გმირების ხსოვნის წინაშე. მათი თავდადება სამაგალითოა. Და მათი სახელები უკტავია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. მადლობა მინდა გადაუხადო მეორე ქვეითი ბრიგადის ყველა მოქმედ და ყოფილ სამხედრო მოსამსახურეს, რომელთაგან უმეტესი ნაწილი კვლავ ჩვენ გვერდით აგრძელებს სამსახურს და თავიანთ მდიდარ გამოცდილებით ემსახურებიან სამშობლოს. დღეს ჩატარდა სხვადასხვა სახის ღონისძიებები, ასევე ჩატარდა სწავლება პრაქტიკულ ნაწილში, სადაც მიიღო მონაწილეობა როგორც ქართველმა ჯარისკაცებმა, ასევე ამერიკელმა სამხედროებმა. ჯანდაცვის მინისტრმა აბას თუმანში ამბულატორია და გადაუდებელი სამედიცინო დახმარების განყოფილება გახსნა. სამედიცინო დაწესებულება თანამედროვე აპარატურითა და კვალიფიციური პერსონალით დაკომპლექტდა. ამბულატორია აღჭურვილია ტელემედიცინის აპარატით, რის მეშვეობითაც პაციენტებს შესაძლებლობა ექნებათ ადგილზევე ჩაიტარონ კარდიოლოგიური, ოფთალმოლოგიური, ოტორინოლარინგოლოგიური და დერმატოლოგიური კვლევა. როგორც ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ აზარაშვილმა აღნიშნა, საკურორტო ზონაში გადაუდებელი სამედიცინო დახმარების სერვისი და პირველადი სამედიცინო მომსახურება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პილოტ რეჟიმში ჩართეთ ტელემედიცინის სერვისი და ადგილზე ექიმი, ტელემედიცინის სპეციალისტი დისტანციურად თბილისში ჩვენ რესპუბლიკურ საავადმყოფოში აწვდის ინფორმაციას და ამ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ხდება სხვადასხვა დიაგნოზის დასმა. ამბულატორიაში ჩვენ დავამატეთ emergency service-ის სტრატეგიულ საკურორტო ზონაში გაიხსნა სულად აღჭურვილი ამბულატორია და გადაუდებელი დახმარების სივრცე, რომელიც კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას გაუწევს როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე დამსვენებელს, რომელთაც ამ დროის განმავლობაში უწევდათ ათობით კილომეტრის გავლა. საქართველოს სამედიცინო ჰოლდინგი კოორდინირებას გაუწევს კლინიკის ოპერირებას სოფლის პროგრამების და რეგიონული ჯანდაცვის ცენტრების მეშვეობით. We'll be right back.